მოგესალმები, გიორგი, მივესალმები მაყურებელს. Დღეს ჩვენი სასაუბრო თემა ჰესებია. Ჩვენი გადაცემის სტუმარი კი ბუნების დაცვითი ორგანიზაცია ეკოს დამფუძნებელი ირმა გორდელაძე. Მოგესალმებით, ქალბატონო ირმა და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით, ჩემო გარგებო. Თქვენი კოლეგის, ასე ვთქვათ, ამ პროცესებში ჩართული ადამიანის, იურისტის, ძალიან აქტიური მოქალაქის პოსტს წავაწყდი ამასთანაც Facebook-ს ქსელში, რომელიც ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. გურიაში მიმდინარე დაგეგმილი თუ უკვე განხორციელების პროცესში არსებული ხესების რაოდენობა, რომელიც ძალიან შთამბეჭდავი იყო, ციფრით 11 ხეზია საუბარი. Amestan dacă au șirebit, rașei ghidliatro guitrat, ramdeni hesia moglet, guria și igegmeba, perspectiva și rasargebel smoutansa, is cu at cuens region, imisa pirtonet, raziani ceileba miadges amit bunebas. Amit David Hot sau Barez, alia nișnelo ani postii roda, cu an vicit am temeze romușa, concretul at cu ani organizație. Tia chemu gargo Grigol Maharadze muachtin ese tvkat statistikuri shejameba shenebare proektis doneze mqopi da samomalo tagegmili hesebisa ratkma unda chven samokhalako mozdraobis aktivuri tsevrebi vart da tanamshromob da ratkma unda shemdeg gigis ese tvkat shejamebuli monatsemebi mere gavtsoda chvens gvedze gadavarchnat guris dinarebi da rashi ekhla sakme ak chamotsvili hesebi ese igi dinare gubazouze 4 hesi nabeglav hesi mokhmedia Heavy hesi memorandumi gaformebulia, anu aze zava procesi, zoti erti da zoti oris, kaskadi shendeba. Anu, shenebloba. Tiah. Kubazouli shenakadm dinare sashualaze, sami hesi, sashuala ori da sashuala samis, kaskadi ashenebulia, Sașuala Hesi, ki gezeșe se tabzea. Sam Tuharu, ce n-am as vermi usari, tam Heseps. Dinare n-a tam... Calbata n-a irma, ce-a gătrebi tu șeleba. Ik sa da cu mim dinare obs Hesebi tu șenebloba. Martele vegar și a cerept. Magram, iz mai tu vițit, tu cat ik ma cobrebeli adamia nebi ras sargebos mi revena Hesebi tu șeneblobit. Ketruit. Kavak zelot ce-am unatualim, dinare n-a tam zis sami Hesi, Natane bisam skezeshe chatarebulia sopeli vaki joari icit ekhla amkhizi aktivurat mushaobt natane bi 2 da natane bi 1 dagegmili dinare bakhvis tsqalze sami hesi bakhvis sami 2013 წლიდან mushaobs bakhvi 2-ის ნებართვა გაცემულია ბოლოს მიუსარით გასაჩივრებული გვაქვს და bakhvi 1 უცით ბახმაროს რეკრეაციულ ზონაში ესეც აქტიურ ფაზაში გვაქვს და მუშაობს Dinare bjurze ori hesi. Bjurze hesi mokmedi atas khas ormuzat e khmeti tlidan. Ta bjurza ori smokleva min dinare ob somelic ori tlisin she mokmedi gomis, romelzeks she mokmedi gomis osakhleoba muari ganats khada. Da supsi shenakad baramidi salze, baramidi hesi, romelic ari skopingi setari etapi gaiara da eset amazets aktualurat musha. Ехла, ce modul pase bun, titro, mucre, orice ili arat, ce în setul ca samu kala cu mudroba, gadavar ce nu guri, zbinarebi, lart sa dat strici, trom, grigol maharadze, tamastrapaidze, levangeladze, me, da, zalia, beuri, activisti, lart, chartuli, da. Sam tu harot imit o lambo prom, ishese virom levi cupe așen da, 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 ușat vermove sarit, mati proiecte vișe sala, dar să nu ne vid geogul ne vid rom, ei s-ar și eu salele proiecte vi, proiecte vi harveze vid, romelit sau țile vă vidzi asmi aheneț, în care mă da ratkma unda, s-a dat sașen da, arana ei, economicul s-ar gebeli gerara. Eha race, eheba, ce mă zic pasau, im sam hes, ca actiul. Aktivul proiect, romelzeț am ce ce am ușat, pari natane bi sami, sopelu aplicuași, aris bahuierti, bahmaros recreații în zona și, pari baramidzi țra. E harahteba. Dar eu am văzut rost am o idee să te tendeți să rămâi cel mai turme să amșor o strevi, cel mai turcot nici economic urigan, uitare vis. Moții n-au de gebida, bunele tismoții cum e bida, rusetii s-agente bida, se șep.
Minda gitkhat rom absoluturat, absoluturat garkvevit da didi madloba imistvis rom momeca amis sashvaleba vtkva ra. Artserti ჩვენთაგანი არ არის ქვეყნის და რეგიონის კონკრეტულად ასე გურიის რეგიონის ეკონომიკური განვითარების წინააღმდეგ, მაგრამ ნებისმიერი მდგრადი ეკონომიკური განვითარება უნდა ხდებოდეს გარემოს დაცვის თანხმობით. აი გეუბნებით, აი ამ პატარა მდინარეზე, პატარა გურიაში, თვითონ მდინარეზე სამ-სამი ჰესი, აბსოლუტურად ყველა აშენებულ და აწიასაშენებელ ჰესებზე დინარეში რჩება საშუალო 10% ეკოლოგიური ხარჯი. Რა არის ეკოლოგიური ხარჯი? Ანუ წყლის ის რაოდენობა, რომელიც უნდა აკმაყოფილებდეს ეკოსისტემის არსებობას. Აი ამ პროექტებში აბსოლუტურად რჩება მხოლოდ 10% საშუალო ეკოლოგიური ხარჯი, რომელიც არანაირად არ ეყოფა, არანაირად არ ეყოფა ეკოსისტემას, დააქცევს ეკოსისტემას, ბიომრავალფეროვნებას, ჭალის ტყეებს და ხეობები დაშლებს. ჩვენ აქ არის უამრავი პრობლემები. Პროექტები არის შეუსწავლელი, გადაწერილი ესე ვთქვათ, ერთდაიგივე ესე ვთქვათ რაღაც დედანიდან. Არ არის კვლევები ჩატარებული თანამედროვე მეთოდებით, აი ეს ევროპის ასოცირების ხელშეკრულების მიხედვით, ასევე ამერიკული და ავსტრიული ეს მეთოდით, უნდა დარჩეს მდინარეში 30% მინიმუმ ეკოლოგიური ხარჯი, რომ ეკოსისტემამ არსებობა შეძლოს, თანაც უნდა იყოს ეს თვეებზე გათვლილი. გვალვიან თვეებზე სხვა რაოდენობა უნდა იყოს წყალმოვარდნების დროს. Ანუ თანამედროვე კვლევა 80-იანი წლების კვლევები აქვს, 80-იანი წლების რუკები აქვს, 80-იანი წლების ჰიდროლოგია. ჩვენ მათ თავაზობთ აი ესეთ რაღაცას. არ გვინდა ხესი, ჩვენ არ ვამბობთ. ჩვენ ვამბობთ. ჩვენ გვინდა ხესი, რომელიც მათი სახელმწიფო რატომ თანხდება ასეთ პროექტებს, ქალბატონო ირმა, იმის ხარჯზე, რომ დაზიანდეს ბუნება და ვთქვათ, თქვენგან მიიღოს წინააღმდეგობა ამხელად. Და კიდე მეორე საკითხი, რამდენად თქვენ გარკვეულწილად მუშაობთ, ანუ ის ადამიანები, აქტიური ადამიანები, ვინც ჩართული ხართ ამ საქმეში, მაგრამ რამდენად მოყვებათ ის მოსახლეობა, ადგილზე მაცხოვრებლები და აპროტესტებენ ამ ყველაფერს? ხო და მაგას ვამბობ, ჩვენ კერძო კომპანიებთან გვაქვს კონსტრუქციული, ესე ვთქვათ, დიალოგი უკვე დაწყებული, მაგრამ ჩვენი სამიზნე არის გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ეკონომიკის სამინისტრო, იმიტომ რომ ისინი ჯერ მემორანდუმებს აფორმებენ და ბოლო ეტაპზე ეკითხებიან მოსახლეობას. მოსახლეობის საჯარო ჩართვა ძალიან ხშირად არის ფორმალური. აი საშუალახესები, რომელიც გითხარით, მე ისე აშენ და ნახევარ მოსახლეობამ საერთოდ არ იცოდა და რომ ცოდნოდა მოსახლეობას, ძალიან მოსახლეობა ვერ ერთვება, რა ხდება, რა სარგებელია, იმიტომ რომ ეს კომპანიები მოდიან და როგორ მოდიან, იცი? აი მე ამ ხეს ავაშენებ, ხატავენ ყველაფერს ვარდისფრად, საბავშვო ბაღს აგიშენებ, გზეს გაყიყვა, უფასო დენს მოგცემ და ესეთი ტყუილებით მოდიან და ესე ვთქვათ მოსყიდვას აქ. ამიტომ ჩვენი მოქმედებით მოხდა შეცვლა, დამოკიდებულების შეცვლა. ისინი იძულებული გახდნენ წამოსულიყვნენ უფრო კონსტრუქციულ, ასე ვთქვათ, დიალოგზე. ჩვენ მათ მივაწოდეთ დაკონკრეტებით ასეთი და სხვათაშორის ექსპერტთა ჯგუფი ყავს, დავიქირავეთ, რომლებიც სამივე ამ აქტუალურ ესის პროექტზე მუშაობს. ყველა დასკნა ხარვეზი შენიშნა, გაუგზავნეთ სამინისტროს და ველოდიებით რეაგირებას. ექსპერტები ჩამოვლენ თვის ბოლოს გურიაში და მოინახულებენ სამივე ხესის ადგილმდებარეობას და მინდა გითხრათ, რომ სამივე პროექტი, როგორც აშენებულები, არის შეუსწავლელი, არის ხარვეზები. მუშაობს იმაზე, რომ ხარვეზები გასწორდეს და ვთქვათ, უკვე მოსახლეობაზე მორგებული იყოს და ეკოსისტემაზე მორგებული ეს პროექტი, თუ იმისთვის, რომ ვთქვათ, არაშენდეს და ეს კვლევა დადოს და ეს საზიანოა ბუნებისთვის. მოკლედ, ჩვენ მათ შევთავაზეთ, რომ ჩვენ ზოგადად დავუშვათ, არ ვიძახით, არ გვინდა ხესი, მაგრამ ჩვენ ვიძახით, ჩვენ გვინდა ჩვენი ხეობებიც. ელექტროენერგია, რომელიც ფაქტიურად საქართველოს ახმარდება და გადის და უნდა გაიყიდოს, ეკონომიკური სარგებელი ჩვენ რა გვაქვს? აი ენერგოსარგებელი რა ექნება, თქვათ, ადგილზე მაცხოვრებელ ადამიანს?
როცა ნაკლები იყო ხესები, ვთქვათ 6 თეთრი ღირდა ელექტროენერგია და როცა მოიმატა ხესების მშენებლობა საქართველოში, ახლა 22 თეთრი ღირს ელექტროენერგია და ვთქვათ ამ კითხვასაც აქ არსებობის საშუალება ლეგიტიმური ალბათ რომ დავსვათ რატომ არ იკლებს დენის ფასი იმ შემთხვევა იმ პირობებში როცა ამდენი ხესი მშენებლობა მიმდინარეობს ჩვენს რეგიონში. 80 ხესი იგეგმება საქართველოს მასშტაბით. Ანუ როგორც ატყობთ, ინვესტიცია მოდის მხოლოდ ჰიდროლოგიაზე, მხოლოდ ენერგოუსაფრთხოებაზე. დაუხვევიათ ეს თიძე ელექტროუსაფრთხოება, ელექტროუსაფრთხოება, როდესაც არანაირ სფეროში ჩვენ უსაფრთხოვალ ვარ და დამოუკიდებელი არ ვარ და სხვა თავებია. იმიტომ რომ ცხრა ხესი აშენდეს, რომც აშენდეს, ელექტროენერგიის ტარიფი მაინც მოიმატებს, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს ელექტროენერგია გადის საქართველოდან და მოკლედ და კონკრეტულად ნიკი მოპივის გარეშე, როგორც უჩვევია ვიტყვით. დიდი ფული კეთდება. ანუ გააკეთო დიდი. აი სარგებას ნახულობს ყველაზე მეტად კომპანია რომელიც აშენებს. რა თქმა უნდა, კომპანია რომელიც და ინვესტორები, არავინ არ არის წინააღმდეგი ინვესტორები შემოსვლის ბატონო, დაუშვა და რაღაცა პატარა ბიუჯეტში შეიძლება შეიტანონ და შედის რა თქმა უნდა ფული, მაგრამ რას ვითხოვ ჩვენ, კიდევ ერთხელ გარკვევით ვამბობ. შეისწავლეთ თანამედროვე მეთოდებით ეგ თქვენი კოპირებული პროექტები. გაეცით ჩვენს ყველა კითხვას კონკრეტულად გურიის ესებზეც, მცირე ესებზეც საუბრობ. გაეცით კონკრეტულად ჩვენ კითხვებს პასუხი, შენიშნებს, რომელიც დავდეთ ჩვენ და დადო ექსპერტებმა, გამოიკვლიეთ თანამედროვე მეთოდებით, დატოვეთ მდინარეში წყლის ეკოლოგიური ხარჯი 21%, 30%, დაგვიკონკრეტეთ კონკრეტულად რა სარგებელი, ეკონომიკური სარგებელი შეიძლება ჰქონდეს რეგიონს და კონკრეტულ თემს და ამის შემდეგ ვისაუბროთ და ეს რა თქმა უნდა საკითხი დაყენებული გვაქვს სამინისტროს ამბავ. Why dabadet? Why dabadet? ეს საკითხი როდის დააყენეთ ქალბატონო ირმა და როდის მელოდებით პასუხს? ეს იყო უკვე ნატანები სამი ვაკიჯურის ხესთან დაკავშირებით, გამზამილი გვაქვს. იცი თქვენ რომ ეს გეზეშე სეტაპზე შეჩერდა სამინისტრომ შენიშნებს, ჩვენ რომ გავაგზავნეთ შემდეგ სამინისტრომ შენიშნები, იმ შენიშნებზე კიდევ შენიშნები ექსპერტმა გუნდმა დადო ველოდებით ახლა ამ ინფორმაციას. ახლა ბახვიერთის ესე ვთქვათ წარმომადგენლები ჩამოვლენ პარასკევს კომპანიის წარმომადგენლები, რომლებიც კვლავ პრეზენტაც ხოხატაუში გააკეთნენ პრეზენტაცია ახლა ოზურგეთში გააკეთნენ. მათაც ჩვენ 35 ფურცლიანი შენიშნები და დასკვნები. იქაც რაღაცა პროექტი მთელი რიგი შენიშნები ჰქონდათ პროექტთან დაკავშირებით, როგორც ვიცი და ხარვეზები ჰქონდა პროექტს. რა ხარვეზები კი არა, ეს არის შეუსწავლელი პროექტი და მათ ვითომ შევისწავლითო. ბატონო, რომ შეისწავლით, რომ გაარკვევთ, რომ გასცემთ ჩვენს მოთხოვნებს პასუხს, რომ დავწმუნდები, რომ ბაისურას ხალსა და ბახვზე შენაკადზე აგებული თქვენი ხესი, მერე ბახვი ორი კიდე, მერე ბახვი სამი არ დამშროს, ბახვის ხალს არ შემიცვლის, კლიმატს არ დამინგრებს, ეკოსისტემას აშენე ბატონო, მაგრამ თუ ამაზე პასუხს ვერ გამცეს, ვერც გაგცემს, ვერც კომპანია და ვერც სამინისტრო, ვერა აშენებენ, მოდით მერე და მიძახეთ ქვეყნის მტრები, ქვეყნის მტრები კი არ ვარ. ჩვენ მომავალს უნახავთ იმას და ვიცავთ იმას, დროა სახელმწიფომ ელექტროუსაფრთხოების ეროვნული გეგმა შეიმუშაოს და დროა შეიმუშაოს გარემოს დაცვის ეროვნული გეგმა. და ნუ გვიძახიან აქ აგენტებს და ქვეყნის მტრებს, მოვადრო ჩვენს ბრძოლას ყველა რეგიონში გარემოს დამცველების და აქტივისტების ბრძოლისთვის მადლობას გადაგვიხდიან, მაგრამ არ გვინდა მადლობა. თავარია გაკეთდეს საქმე. აშენეთ ხესები თანამედროვე მეთოდებით, დატოვეთ წყალი მდინარეში, ნუ მოგვისმოთ ეკოსისტემას და სარგებელი თემს და რეგიონს, მარტო კომპანიებს არა. და კიდევ ერთი, ინვესტიციები შემოვიდეს სხვა მიმართულებით. სოფლის მეურნეობის განვითარების მიმართულებით შემოვიდეს, სუბუქი წარმოების გან, რატომ ამდენი ხესომანია? კიდევ ერთხელ ვეუბნები, კეთდება დიდი ფული. მერე ჩვენ რა? გურიას აქვს მწვანე რეგიონის სტატუსი. გვინდა ეს სტატუსი იყოს ბატონო, ეს ესები გეუბნებით, ესები არის საზღვარგარეთ. ამერიკაში, ავსტრიაში ფული ხმარდება მუნიციპალიტეტ, ძლიერდება მუნიციპალიტეტები, დატოვებენ 35%-ამდე წყლის ხარჯს, ეკოსისტემაც არ ინგრევა, ამოწმებენ, ყოველთვიური გათვლებია. რატომ არ უნდა გავაკეთოთ ჩვენ? აა, ესე თუ გინდათ რა, იმის შესწავლა და სანამ ამას არ გააკეთებენ, ფუნტიც იქნება, ჩანხიც იქნება და გამოსვლებიც იქნება. ჯერ კონსტრუქციულებია.
Anu, sanam de ikneba es konstruktsiuli saubari da rodis elodebit tvkat saministrosgan pasuxs da shemdeg ra aris tkveni samokmedo gegma. Tu sheileba mokle da davasrulot saubari. Kurulebi itsit rom zalyan taktiani khalkhi var da konstruktsiu dialogze midivat. Dia. Araperts usashvelos ar vitkhovt. Drua შეიცვალოს დამოკიდებულება, drua შეიცვალოს კანონმდებლობა, drua შეიცვალოს სისტემა ჩვენი საქართველოს რესურსების ათვისების მიზნით. Თუ ამაზე გასაკუთრებულს არაფერს არ უთხოვთ, ვითხოვთ რისი ვალდებულებაც აქვს განემოს დაცვის და ეკონომიკის სამინისტროს, რისი ვალდებულებაც აქვს. Auzilebat, es hesedis, mitumete, zalian, pakizi, tema, da, pida, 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 იძულებული ვართ პროტესტის სხვა ფორმა და პროტესტის სხვა ფორმის უფლება რა თქმა უნდა კონსტიტუციის ფარგლებში. ოღონდ მთავრობამ კონსტიტუციის ფარგლებში უნდა იმოქმედოს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ირმა ჩართვისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მადლობა.